ბიჭებს გაუმარჯო. გაუმარჯო, მოდით მოგიჭახო. მოდით ბიჭებო, თუ მზად ხართ, ხო? აი, შენ გენა. ერთი კარგი სადღეგრძელოები დავცხოთ. და ეი, ტუტუ, შენ რა ტროტუარზე დავდახარ? აკაც უკი ხო არა ხარ? ჩამო რაღა. რა სახტები ფეხით ჩამოდი რა ხარ? დავიწყოთ? დავიწყოთ. მოდი მე დავიწყებ ჩემო ძმებო. დაიწყე. მე მინდა ამ ფიალით ეს კორუმპირებული ჩინოვნიკი ვადღეგრძელო. სახლში ოქროს ზოდები რომ აქვს და მაინც გაჭირებულ ხალხზე ფიქრობს. და იმ ადამიანს გაუმარჯოს, რომელიც ტელევიზორში ჩინოვნიკის ოქროს ზოდებს უყურებს და სუფსას ჭამს. ო, გაუმარჯო, ღვინო გვაქვს, ღვინოსავს სვამ, სუფი გვაქვს, სუფსა ჭამ. არა, გაუმარჯო. მოდით ბიჭებო. აი ამ ფიალით იმ კაცს გაუმარჯოს, რომელიც ევროპაშია წასული და არც საქართველოში დატოვებულ ცოლშვილს აკლებს პურის ფულს და არც ევროპაში ახალ შეძენ ქმარშვილს. გაუმარჯოს, ოქროს სიტყვებია, ოქროს. მოდით, ამით იმ ქოც კაცს გაუმარჯოს, კონსტიტუცია რომ წაკითხული აქვს, მაგრამ მაინც ფილმი ურჩევნია. მოდი მიხეილ ყაველაშვილს გაუმარჯოს. გაუმარჯოს, სიტყვებია. მოდი ამ ფიალით ჩემო ძმებო, ევროპაში გაფრენილ იმ არწივს გაუმარჯოს, რომელიც ბედის საძებნელად მზად არის 9 მთა და 9 ზღვა გადაიაროს. მოდით ძმებო, ამით ჩვენს მომავალ ქმრებს გაუმარჯოს, რომლის მოსაძებნადაც მზად ვართ ქვეყნის დასალიერშიც წავიდეთ. რა სიტყვა, ვასიკო? რას ამბობ ბიჭო? მე ხიდი გაყარე. ენამ არ გიყივლოს. მოდით ბიჭებო, მე გავაგრძელებ. მე მინდა ამ ფიალით ის კაცი ვადღეგრძელო, რომელსაც მთელი კარიერა გატუზო აზღვევდა. დღეს კი არაფრისგან არაა დაზღვეული. მივხვდით, ვიზეც აგულისხმობ შენ და. გაუმარჯოს, გაუმარჯოს, გაუმარჯოს. ერთი ისტორია მინდა მოგიყვეთ ჩემო ძმებო. ერთხელ ერთი ბერი კაცი ზამთრის სუსხია ღამეს მთას გაეშურა. ისეთი ცუდი ამინდი შეხვდა, რომ გზად ჩარჩა. საჭმელ სასმელიც მალე დაუმთავრდა, მაგრამ რამდენიმე თვე მაინც გატანა შეძლო. მოდით იმ მეძძურ კაცებს გაუმარჯოს, რომლებიც თავის გადარჩენას მარტივად შეუძლიათ სიცოცხლის გადამრჩენელ კაცის რძეს გაუმარჯოს. გაუმარჯოს, გაუმარჯოს. არე ამომწურავად ილაპარაკა. მოდით ბიჭებო, ამით იმ კაცს გაუმარჯოს, რომელიც ჯოხის ცუდად სროლის გამო კურიოზებში უნდა მოხვედრილიყო და ციხეში მოხვდა. მოდით, ონიზე ცხადაძეს გაუმარჯოს. გადასვენაცვალე იმ ულამაზეს ალენ დელონის წვირპილში. გაუმარჯოს. გაუმარჯოს. მოდი ბიჭებო, ახლა გვეყო სადღეგრძელოები და გავიდეთ რა. გავიდეთ აქედან, ყველა მივდივართ ჩემთან დუქანში. დუქანში ისეთი სუფრა უნდა გაგიშალოთ. კაცის რძე და ჩიტის რძე რო არ აკლო. ისეთი სუფრა უნდა გაგიშალოთ. მაგარი ანეკდოტი მოგიყვე? აბა. კაია კალასი, ცუდია კალასი როგორ გახდა? გარე გითხრა? როგორ? წამო მოგიყვე, წამო. აბა ორთაჭარის ბაგაბაღში ვნახე მინდავა. ბაგაბაღში? გაიგე, ბაღში არა, ბაგაბაღში. ბაღში კი არა, ბაგაბაღშიო, კაცო, ეგრე თუნდა გახუდოთ. გადაცემის სპონსორია PSP. ყველაფერი რაც თქვენს ჯანმრთელობასა და სილამაზეს სჭირდება. PSP. ჩემი ოჯახის აფთიაქი. გადაცემის სპონსორია კეტონალი დუო. კეტონალი დუო სწრაფად და ხანგრძლივად აყუჩებს ტკივილს. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს.